სკოლამასწავლებელთა საერთაშორისო დღე ა პედაგოგთა პროფესიული დღესასწაულებათვის მეორე საჯარო სკოლაში აღნიშნეს. თარიღთან დაკავშირებით ჩატარდა ტურნირი ნარჩი და მოეწყო ფოტოგამოფენა. შენობის ფოიეში სკოლის 113-წლიანი ისტორიის ამსახველი სურათები და მოსწავლეთა ნამუშევრები წარმოადგინეს. სკოლის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით ღვაწლმოსილი პედაგოგები ერთი დღით სკოლას დაუბრუნდნენ და დილიდან ისინი სასწავლო პროცესში ჩაერთნენ. ჩვენ მოვიწვიეთ ჩვენი სკოლიდან წასული ღვაწლმოსილი პედაგოგები და მათთან ერთად ჩვენი ახლანდელი მასწავლებლები ატარებენ ინტეგრირებულ გაკვეთილებს. მოაწყვეთ გამოფენა დერეფანში, სადაც ასახულია სკოლის 100-წლიანი ისტორია პლუს თანამედროვეობა და ღონისძიების გასახალისებლად გავმართეთ შეჯიბრი ნარდში. ძალიან ღირსეული დღეა ჩემთვის, მიწუმეტეს 12 წელია უკვე სკოლიდან წასული ვარ, რომ გამიხსენეს, რომ დამიძახეს მოვედი. კიდე მოვე სიყვარული ერთხელ კიდე ბავშვებს, ძალიან მიყვარს მოსწავლეები, ძალიან მიყვარს მეგობრები ჩვენი სკოლა, ძალიან ღირსეული სკოლა ნამდვილად. კარგი ემოციებით მე ჩავერთვე აი ამ დღევანდელ დღესთან ეს ღონისძიებაში. მასწავლებლებს ისაბი მიძღილი ღონისძიება და მომწონს, რომ ხალისით არიან აი პედაგოგები თვითონ, უფროსები, უმცროსები თამაშობენ ნარდს, ეჯიბრებენ ერთმანეთს. აი ამ ღონისძიების ფარგლებში არაჩვეულებრივ გამოფენაა შემოსასვლელში და მადლობა მიდევს ამ დირექციას, რომ ესეთი კარგი ლამაზი დღე მოასწრო.